მშვიდობის, უყურებთ ღია ეთერს, სტუდიაში მუშაობთ მე ირაკლი ჩიხაძე, ელენე ცინცაძე, მარია მოშხნელი და ავაჯამებთ დღის მთავარ ამბებს სტუდიის სტუმრებთან ერთად. დღეს საკმაოდ მნიშვნელოვანი დღეა, დღე, როდესაც უკვე თავმოყრად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთავრობამ დაიწყო იმ მიმართულებით მუშაობა, რასაც ქვია ტურიზმი, რომ გაიხსნა. სწორედ ტურიზმის მიმართულებით, რა თქმა უნდა, ყოველთვის მუშაობდა და ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის, მაგრამ ძალიან მალე უკვე ტურისტებს როგორც შიდა ტურიზმის კონტექსტში შეეძლებათ გადადგილება, ასევე ვიზიტორებისთვისაც გაიხსნება საზღვრები და შეძლებენ ჩვენს ქვეყანაში შემოსვლას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ჭირდება ჩვენს ეკონომიკას და ჩვენს ტურიზმს. საინტერესოა რა შესაძლებლობებს უჩენს კრიზისის ის ეტაპი ჩვენს ქვეყანას, რომელიც გამოვიარეთ, საინტერესო იქნება ტურისტების მოზიდვის პროცესი, ისევ ხო? დღეს ჩვენ მოვისმინეთ ტურისტთან დაკავშირებული გეგმა, თუმცა მომდევნო იქნება სოფლის მეურნეობაზე, ასევე იქნება სამშენებლო ბიზნესზე და შემდეგ იქნება განათლებაზე. ძალიან საინტერესოა ყველა ის ეტაპი და ყველა ეს გეგმა, რომელიც ყველა ეტაპზე და ყველა ამ გეგმაზე ჩვენ ცოტა ხანში ვისაუბრებთ, მანამდე ვნახოთ გადაცემის ანონსი და ერთად გავიგოთ ვინ იქნებიან და რატომ უნდა უყუროთ დღეს ღია ეთერს ჩვენი სტუმრები. ქვეყანა ეპიდემიის შემდგომი ეტაპისთვის ემზადება. ხელისუფლება შეზღუდვების შემსუბუქებას განაგრძობს. 200 მილიონიანი ბიუჯეტი ყველაზე დაზარალებული სექტორის სრულად აღსადგენად. საქართველოს სახმელეთო და საჰაერო საზღვრებს უცხოელი ტურისტებისთვის 1 ივლისიდან გახსნის. ეკონომიკური აქტივობა ჯერ ისევ არსებული საფრთხის ფონზე, ახალი წესებით და ახალი წესრიგით აღდგება. როგორ შეინარჩუნებს საქართველოს კონკურენტულ არიანობას გლობალურ ეკონომიკასა და გლობალურ პოლიტიკაში პანდემიის შემდეგ გააქტიურებულ მსოფლიოში. ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ღვთისიაშვილი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნინო წილოსანი. ღია ეთერში იმედზე. ესეც ასე ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს დღეს გადაცემაში. ტურიზმზე ვისაუბრებთ და საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილესთან კიდევ ერთ საკითხი გვექნება დასახელველი, ეს არის მიხეილ სააკაშვილის თემა, რომელიც ცნობილი გახდა, რომ უკრაინის რეფორმების საბჭოს აღმასრულებელი ხელმძღვანელის თანამდებობაზე დაინიშნა და ცოტა ხნის წინ პრეზიდენტმა ზელენსკიმ მას მიულოცა. გავარკვიეთ საბოლოოდ, სად დაინიშნა. ხო, გავარკვიეთ სად დაინიშნა, მაგრამ რა უნდა გააკეთოს, რას გააკეთებს, ამას დრო აჩვენებს. მე მაინც ჩემი პროგნოზი მაქვს, რომ დღეზე დატრიალდება ეს ყველაფერი. ნუ სახურავზე თუ არა, სადღაც გაშლილ-მდელოზე მაინც ვიხილავთ ძველი სცენები, რაც უკვე ერთხელ ნანახი გვაქვს. მოდი, ინტერაქტივი გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს, ხო? დღევანდელი გადაცემის, რასაც მოუთმელად ელოდება ხოლმე Facebook-ის პარტაქტივის გარკვეული ნაწილი და შემდეგ ამ ინტერაქტივის განხილვა ხდება, რაც ძალიან კარგია ჩვენთვის სიმართლე გითხრათ. მოგწონთ თუ არა ტურიზმის დაჩქარებული ამუშავების გეგმა, აი ასეთი იქნება შინაარსი დღევანდელი ინტერაქტივის. დიახ, არა, აქტიურად მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და აქვე შეგახსენებთ, რომ ზარი არის ფასიანი. როდესაც ტურიზმზე ვსაუბრობთ, ალბათ ერთ-ერთი განსაზღვრელი რაც არის, რომ კიდევ უფრო საინტერესო გახდეს და მიმზიდველი ჩვენი ქვეყანა, უსაფრთხო გარემო და ყველა ის პირობები თუ რეგულაციები, რომელიც შესრულდა და როგორ სრულდება, ხო? ამ მიმართულებით, ვიდრე გადაცემა დაიწყებოდა, ჩვენ ვსაუბრობთ, ხო? საერთაშორისო პრესა ძალიან აქტიურობს საქართველოს კონტექსტში, ყოველდღიურად იწერება მსოფლიოს წამყვან გამოცემებში საქართველოზე სტატიები და ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა რომ არის საქართველო, ამას უსვამენ ხაზს. და ამბობენ, რომ ძალიან ეფექტურია ქართული ოცნების სამთავრობო გუნდის მუშაობა ამ მიმართულებით და აი ასეთმა პატარა ქვეყანამ, როგორც არის საქართველო, გააოცა ყველა, როგორ უმკლავდება და როგორ ებრძვის უჩინარ მტელს დანარჩენ მსოფლიოსთან ერთად, რა თქმა უნდა. სხვათა შორის ირაკლი ალბათ მაყურებელსაც ხშირად უნახავს, მაგალითად ქვეყნების რეიტინგი სხვადასხვა სფეროების მიხედვით, სად ურჩევენ ხოლმე ტურისტებს მოგზაურობას და ძალიან საინტერესო იყო აი ამ პანდემიის პროცესში, როდესაც მსგავსი შინაარსის სტატიები იწერებოდა, საქართველოს იყო დასახელებული ერთ-ერთ უსაფრთხო ქვეყანად, პერსპექტივაში ბუნებრივია ეს ძალიან კარგია ჩვენი ქვეყნისთვის. კი, საქართველოს ნამდვილად არის ყველაზე უსაფრთხო დანიშნულების ადგილი და
დღეს კიდევ ბევრი კარგი სიახლე გვაქვს ის რომ 11 მაისიდან იხსნება თბილისი, იხსნება ქალაქი, გადაადგილება იქნება შესაძლებელი, თუმცა რჩება შეზღუდვების ნაწილი, მაგალითად კომენდანტის საათი, სატრანსპორტო მოცვლა და ასე შემდეგ. იხსნება მაღაზიები, თუმცა ვთქვათ, ტანსაცმლის, ფეხსაცმლის მაღაზიები ისევ რჩება დაკეტილი და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ცოტა ხანში თანდათან უფრო შემსუბუქდება და ეს ცოტა დაჩქარებულად მოხდება. ეს ყველაფერი რამდენიმე წამში უკვე შემოგვერთება ჩვენ ეკონომიკის მინისტრი ქალტონ ნათია-თურნავა, რომელთანაც ძალიან ბევრ საინტერესო კითხვას დავსვამთ და მივიღებთ ამომწურავ პასუხებს ხო ამ მიმართულებით. და რამდენი ხანი დაახლოებით მესამე თვეა ხო უკვე რაც COVID-19-თან უწევს ქვეყანას ბრძოლა და ხო პირველი დღიდანვე იყო სულ საუბარი რომ ამას როგორღაც გავუმკლავდებით, თავარია შემდეგ უკვე ეკონომიკის სტიმულირება და როგორი ვითარება იქნება, რომ ყველა ერთად როგორღაც გამოვიყვანოთ ქვეყანა. და ტურიზმი, რომელიც ძალიან დიდი ნაწილი არის. მოვიწვევთ ხო ჩვენი გადაცემის სტუმარი ქალტონ ნათიას ვთქვათ სტუდიაში, რომელიც დღეს წარმოადგინა გეგმა კონკრეტული ტურიზმის საღამომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი პრეზენტაცია. ბევრი რამ გავიგეთ და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ცხოვრების ჩვეულ რიტმს ვუბრუნდებით COVID-19-ის ფონზე, მაგრამ რას ვიზამთ? თანაცხოვრება ასეთი იქნება, მაგრამ მთავარია ეს ეტაპი ახლა გადავლახოთ და ჩვენ ამას შევძლებთ. ჩვენ ამას მოახერხებთ ყველა წინაპირობა გვაქვს იმისა, რომ სხვაზე უფრო წარმატებით ვიცხოვროთ, თუნდაც კორონავირუსთან ერთად რაღაც პერიოდი. კანონათია, საქართველოს უნდა გახდეს ერთ-ერთი პირველი ქვეყანა რეგიონში, რომელიც დაიწყებს ტურისტებისთვის გზის გახსნას, საზღვრების გახსნის. სტუმარმა სპეციალურად არ გვეშლება და ძალიან ბევრ სტუმარს და ვიზიტორს მივიღებთ, მაგრამ ვიდრე კონკრეტულად უკვე ტურიზმის სტიმულირების გეგმაზე ვისაუბრებთ, მაინც საინტერესოა COVID-19-ის ფონზე ეპიდემიოლოგიური ვითარება, რომელიც ჯერ კიდევ ქვეყანაში არსებობს. ეს რისკები როგორ იქნება დაცული? რისთვის ვართ მზად და რა საფრთხეები ახლავს თან ამ ყველაფერს? თქვენ სწორად ბრძანეთ, რომ ჩვენ და ისევე როგორც ბევრმა სხვა ქვეყანამ უნდა ვისწავლოთ ნორმალური ცხოვრება, განვითარება, ჩვენი საქმის კეთება, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაცა პერიოდი დარჩეს კიდევ ინფიცირების რისკი. რაც თავარია, საქართველოს ამ გამოწვევისთვის არის მზად, იმიტომ რომ საერთაშორისო აღიარებული ფაქტია და საქართველოს დაამტკიცა ის, რომ საკმაოდ ეფექტურად გაუმკლავდა ამ გამოწვევას. ჩვენ ბევრი ნაბიჯი გადავდგით სხვაზე უფრო ადრე და ეხლაც სხვაზე და ბევრ სხვა ქვეყანაზე უფრო ადრე ვიწყებთ ჩვენი ტურისტული სექტორის გახსნას, ჩვენი საზღვრების გახსნას და ეს არ არის უბრალოდ ამბიცია. ეს ამბიცია ემყარება კონკრეტულ ფაქტებს, კონკრეტულ ცოდნას, კონკრეტულ გეგმას. რა არის ეს ცოდნა? ეს არის უნიკალური ცოდნა, რომელიც ჩვენმა ტურისტულმა სექტორმა შეიძინა და არა მარტო ტურისტულმა სექტორმა, იმ სტრუქტურებმა, ვინც ფრონტის წინა ხაზზე იყო, იქნებოდა ეს საბაჟო გამშვები პუნქტები, იქნებოდა ეს სასაზღვრო გამშვები პუნქტები, თუ მუნიციპალური სერვისები, ვინც ურთიერთობდა კარანტინებთან, იგივე სასტუმროების დასაქმებული პერსონალი, ვინც ყველა უსაფრთხოების ნორმას იცავდა და თქვენ იცით, რომ საკმაოდ წარმატებით იცავდა. ანუ აი ამ ცოდნაზე დაყრდნობით, ამ უნიკალურ გამოცდილებას დაყრდნობით ჩვენ ვართ მზად, რომ გავუმკლავდეთ ყველა რისკს და როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ უკვე მზად ვართ იმისთვის, რომ 15 ივნის გავხსნათ ტურისტული სექტორის შიდა ტურიზმისთვის. 1 ივლისს უკვე გავხსნათ ჩვენი ტურისტული სექტორი და ჩვენი ბაზარი უცხოელი ვიზიტორებისთვის. ისევ და ისევ ეს ხდება ძალიან კარგი და სწორი გააზრებით ყველა რისკის და იმ რისკების მართვის აუცილებლობით და ამ რისკების მართვა ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ძალუძს. ამას აქვს თავისი ტექნოლოგია, ამას აქვს თავისი მიმართულებები, ყველა უწყება მიცის თუ რა უნდა შეასრულოს ამ გეგმის ფარგლებში. მე მინდა დავარწმუნო ჩვენი მოსახლეობა, რომ ჩვენ ამ გადაწყვეტილებას არ ვიღებთ ნაჩქარევად, თუმცა ვიღებთ ძალიან ბევრ სახელმწიფოზე უფრო ადრე. უსაფრთხოება იქნება დაცული, ჯანმრთელობის დაცვის პრიორიტეტი იქნება კლავაც დაცული, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია და მზად ვართ
აი ესეთი კომპლექსური გეგმის განხორციელების წყალობით, ჩვენი წინა წარმატების წყალობით, ჩვენი გამოცდილების წყალობით უკვე შევძლოთ და ავამოქმედოთ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინდუსტრია. ან ტურიზმის გახსნის სამი ეტაპი არის, ხო? ჯერ არის მოსამზადებელი, შემდეგ უკვე გახსნა და შემდეგ უკვე საერთაშორისო ტურიზმი. პირველ ეტაპთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, აი რა ძირითად სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდნენ აი ამ სფეროში მომუშავე ადამიანები და ობიექტები, თვითონ აი რა სტანდარტები უნდა დააკმაყოფილონ მოსამზადებელ ეტაპზე. არსებობს საერთაშორისო სტანდარტები, არსებობს ეროვნული სტანდარტები. ჩვენ მაგალითად ძალიან ბევრი ეკონომიკური სექტორის მიმართ, ძალიან ბევრი აქტივობის მიმართ შევიმუშავეთ და გამოვეცით, მე გულისხმობ ჯანდაცვის სამინისტროს ჩვენს კოლეგებს, ძალიან ესეთი ქმედითი ეგრეთ წოდებული გაიდლაინები, სადაც ზუსტად არის გაწერილი, როგორ უნდა იმუშაოს ამა თუ იმ ობიექტმა, როგორ უნდა იმუშაოს ოფისმა, როგორ უნდა იმუშაოს მაღაზიამ, სასურსათო მაღაზიამ, როგორ უნდა იმუშაოს წარმოებამ. და ეს არ არის რაიმე ისეთი მიუღწეველი სტანდარტები. აქ საუბარი არის ელემენტარულად უსაფრთხოების წესების დაცვაზე, დაწყებული დისტანცირებიდან ყველგან, სადაც ეს შესაძლებელია და მაქსიმალურად შესაძლებელია, ასევე პირადი დაცვის საშუალებების გამოყენებასთან და სწორ გამოყენებასთან, პერიოდული დეზინფექცია, თერმოსკრინინგი, როგორც ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალება და ასე შემდეგ. ამას ეხლა, როდესაც საქმე ეხება ტურიზმს, დაემატება ბევრი სხვა რამ. და ჩვენც მუშაობთ ამაზე და პარალელურად მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციაც მუშაობს, პარალელურად მუშაობს სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგალითად ავიაციაში კავშირში ყოფილი ორგანიზაციები, მაგალითად ICAO, რომელმაც უკვე გამოსცა ეს პირველი გაიდლაინები, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენი ეროვნული სტანდარტები გქონდეს, რომელსაც ჩვენ დავაყრდნობთ საერთაშორისო სტანდარტებს. აქაც წესები და პრინციპები იქნება იგივე, თუმცა როდესაც მე უკვე საუბრობთ ჩვენ თუ რომელ ქვეყნებთან შეიძლება გავხსნათ, რა პრინციპებზე დაყრდნობით შეიძლება გავხსნათ და ეგრეთ წოდებული უსაფრთხო დერეფნების ესე ვთქვათ თვითონ ცნება შემოდის, აქ რა თქმა უნდა მხოლოდ პირბადეები და ესე იგი ხელთათმანები არ კმარა, აქ უფრო სხვა ტექნოლოგიები ჩაერთვება, საზღვარზე გადამოწმება, ქვეყნებს შორის შეთანხმება, თუ როგორი იზღვევა ეს რისკები და ნდობითი ურთიერთობები კონკრეტულ ქვეყნებს შორის და რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენი პარტნიორი ქვეყნები ამ უსაფრთხო ურთიერთობებში იქნება ისეთი ქვეყნები, ვის ჯანდაცვის სისტემასაც ჩვენ ვენდობით, ვის ადმინისტრირებასაც ჩვენ ვენდობით და ჩვენც ანალოგიურად გვენდობიან ეს ქვეყნები და უნდა გვენდონ გამომდინარე ისევ და ისევ იმ შედეგებიდან, რაც ჩვენ დავდეთ კორონავირუსის გავრცელების პრევენციიდან გამომდინარე, გავრცელების პრევენციაზე იქნება კვლავ აქცენტი. ქალბატონეთი, აი უფრო დეტალურადაც ვისაუბრებთ ბუნებრივია ყველა იმ საკითხზე, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ, მაგრამ მეორე ეტაპი არის უსაფრთხო ტურისტული ზონების შექმნა და შიდა ტურიზმი. დღეს პრემიერმა რამდენიმე კურორტი ჩამოთვალა. აი კიდევ რომელი ადგილები ჩაითვლება უსაფრთხო ზონებად, ან რა სტანდარტით ჩაითვლება და უნდა გკითხოთ იმ სასტუმროებზეც და ასეთი ბევრი სასტუმრო იყო, რომელიც აი ამ პერიოდის განმავლობაში საკარანტინე ზონა იყო. ეს სასტუმროებიც თუ მიიღებენ ტურისტებს და ხომ არ ფიქრობთ დააფრთხობს თუ არა ცოტა ხალხს ამ სასტუმროებში მისვლა. მადლობა ამ შეკითხვისთვის. მე გეტყვით, რომ პირიქით. სწორედ ის, რომ საქართველოში მოქმედი 90-მდე სასტუმრო, 2500 ადამიანი დასაქმებული. იღებდა ესეთ ფართო მონაწილეობას ჩვენს უპრეცედენტო ამ საკარანტინო პროგრამაში, ეს გვაძლევს ჩვენ იმის რწმენას და იმის შესაძლებლობას, რომ სრულიად სოფლიოს განუცხადოთ, რომ ჩვენი სასტუმროები ზედმიწევნით იცავენ უსაფრთხოების წესებს, იციან როგორ მოექცნენ ესე იგი დამსვენებლებს, როგორ დაიცვან ყველა წესი იმისთვის, რომ ყველანაირი ესე ვთქვათ რისკი იყოს ნოლამდე დაყვანილი, იციან თუ როგორ დაალაგონ ოთახები ისე რომ არ იყოს ეს ასე ვთქვათ პირდაპირი კონტაქტი, იციან როგორ მიაწოდონ საკვები ისე რომ აიცდინონ პირდაპირი კონტაქტი და სოციალური დისტანცია იყოს დაცული, იციან თუ როგორ მოახდინონ ნარჩენების უტილიზაცია, ანუ ყველა ის წესი, რასაც ეხლა აწი ისწავლიან ბევრ ქვეყანაში სასტუმრო ქსელები ჩვენთან უკვე ნასწავლი არის და აქეთ შეიძლება გაუზიაროთ ეს გამოცდილება. სხვათა შორის მე აღმოვაჩინე, რომ უკეთესი სიტუაცია გქონია, ვიდრე წარმოდგენა გქონდა ან გვეგონა, თუნდაც როგორც იყო მოწყობილი სასტუმროები. ძალიან ორგანიზებულად, ძალიან კარგად, ძალიან ესეთი პასუხისმგებლიანად მიუდგნენ ჩვენი სასტუმროები, მართლაც იმსახურებენ ყველანაირ გვერდში დგომას და მართლაც ესეთი ფასდაუდებელი გამოცდილება შეიძინეს და აქედან გამომდინარე ის ფაქტი,
რომ ასეთი გამოცდილება უნიკალური გააჩნია ჩვენ სასტუმრო სექტორს და სხვა ინფრასტრუქტურულ ობიექტს, ეს პირიქით გვმატებს ჩვენ ახლა მიმზიდველობას. ეს არის ჩვენი ახალი კონკურენტული უპირატესობა, რომელიც ჩვენ უნდა გავაცნოთ სოფლიოს. აქამდე თუ სოფლიო საქართველოს იცნობდა როგორც ძალიან საინტერესო ტურისტულ ბაზარს, რომელსაც აქვს გააჩნია, ესე იგი, მდიდარი ისტორია, მდიდარი სტუმართ მასპინძლობის ტრადიციები, უნიკალური ბუნება, ეხლა ხელახლა უნდა გავაცნოთ სოფლიოს ჩვენი თავი, როგორც უსაფრთხო დანიშნულების ადგილი და ჩვენ რო უსაფრთხოები ვართ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, ეს ისევ და ისევ აი ამ ჩვენმა მიღწევებმა და ამ ორმა თვემს ხატყობ. სასტუმროები სრულად დაიტვირთება თუ იქნება რაღაც შეზღუდვები ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს სხვა ქვეყნებში სხვადასხვანაირად არის. ხო, სხვადასხვანაირად არის. ჩვენ საუკეთესო პრაქტიკას შევარჩევთ აქედან გამომდინარე, ისე რომ არც სასტუმრო ინდუსტრიამ შეძლოს რომ სრული დატვირთვით იმუშაოს, მაგრამ რა თქმა უნდა დაცული უნდა იყოს ყველა წესი. ეხლა კონკრეტიკა თუ როგორ მოხდება ეს, ისევ და ისევ მე წარმოდგენა მაქვს დაახლოებით, მაგრამ არ მინდა რომ შევიჭრა ჯანდაცვის სამინისტროს ჩემი კოლეგების კომპეტენციაში, მაგრამ ისევ ვამბობ, ნაკლები კონტაქტი თუნდაც პერსონალსა და დამსვენებელს შორის. უფრო უკონტაქტო ოპერაციები, უფრო ქაღალდის გარეშე ოპერაციები და ელექტრონული ოპერაციები, უფრო ნაღდი ანგარიშწორების გარეშე ოპერაციები, რაც ჩვენ შეგვიძლია, რაც ძალიან კარგად ავითვისეთ ეს წლები და უფრო მეცაც გეტყვით ახლა ეს სასტუმროებს პირდაპირ არ ეხება, მაგრამ ის ფაქტი, რომ როგორც კი ჩვენ მოვითხოვეთ ჩვენი ინდუსტრიისგან და პრაქტიკულად მთელი ეკონომიკა, მთელი ჩვენი კომპანიები გადაეწყდნენ ერთჩვენიან დღეს ონლაინ ვაჭრობაზე და დისტანციურ ვაჭრობაზე, დისტანციურ ურთიერთობაზე კლიენტთან მეტყველებს იმაზე, რომ ამ თვალსაზრისითაც ძალიან კარგი უნარები გაგვაჩნია. აქედან გამომდინარე ძალიან ესე იგი თავდაჯერებით შეიძლება ჩვენ დავპატიჟოთ ტურისტები, დაახვდეთ მათ და მოვემსახუროთ. მოსამზადებელი გეგმა, რა თქმა უნდა, არა მარტო სასტუმროებში გაიდლაინების დანერგვას გულისხმობს, ეს ეხება აეროპორტებს და ძალიან კარგია, რომ ჩვენ სამი საერთაშორისო აეროპორტი გვაქვს, სადაც საკმაოდ განვითარებული ინფრასტრუქტურა და ამ დღეებში მათთან ერთად ვამუშავებთ თუ როგორ იყოს დაცული იქაც ეს სტანდარტები და ეს უკვე ვიცით, იმიტომ რომ აქამდეც იგივე მომატებული საფრთხის მქონე, ესე იგი ვიზიტორებთან ჰქონდათ საქმე, იქიდან მიემგზავრებოდა ესე იგი ადამიანები, ვინც შემოდიოდა საქართველოში კარანტინებში, ანუ იციან ამ წესების დაცვა იქაც. მესამე ეტაპს რო შევხვდეთ, ხა ჩვენ რაზეც საუბრობთ, ფაქტი არის, რომ საქართველოს შეუძლია გახდეს თავიდან, რა თქმა უნდა, აი ამ კორონავირუსის შემდეგ პერიოდში უკვე მიმზიდველი მსოფლიოსთვის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზოგი ჭირი მარგებელიც არის, ხო? და ამას როგორ გამოვიყენებთ უკვე დროც საჩვენებს, იმიტომ რომ ბევრი ქვეყანა ჯერ კიდევ შოქშია, ჯერ კიდევ არ იცის როგორ იქნება სამოქმედო გეგმა. ამის ფონზე უკვე საქართველოში ჩვენ დღეს აი ფაქტია, მაყურებელი ხედავს, რომ საუბრობთ ტურიზმზე, როგორ შეუწყოთ ხელი და როგორ განვითარდეს, ხო? როდესაც უსაფრთხო დერეფანზე საუბრობთ და ასევე საერთაშორისო ტურისტების მიღებაზე, აი კარანტინის მიმართულებით რა ხდება, როგორ შემოვლენ, როგორ გავლენ, ანუ საგარეო უწყებაც იქნება ამ ყველაფერში ჩართული, ბუნებრივია, მაგრამ ეს როგორ მოხდება? ამ მიმართულებით რა გეგმა გვაქვს? არსებობს სხვადასხვა გზა, რაზე ჩვენ ახლა მუშაობთ და ისევ ველოდებით მაინც ტურიზმის სოფლიო ორგანიზაციამ რო თქვას თავისი სიტყვა, იმიტომ რომ ეს მეთოდები უნდა იყოს აღიარებული და მისაღებით უნდა ჩვენი პარტნიორი ქვეყნებისთვის, რითიც შეიძლება მოხდეს იგივე გადამოწმება ადამიანების სწრაფი ტესტების მეშვეობით საზღვრებზე, შეიძლება იყოს გამომგზავნი ქვეყნის საზღვარი და ჩვენ მას ვენდობოდეთ, შეიძლება იყოს მიმღები ქვეყნის საზღვარი, შეიძლება იყოს ორივეგან გადამოწმება. ამ ბოლო დროს ძალიან სწრაფად იხვეწება ამ სწრაფი ტესტების და ზოგადად ტესტირების ტექნოლოგიები და შედეგიანობაც არის ძალიან მაღალი და საიმედოობაც არის ძალიან მაღალი. ეს არის ერთი, მაგრამ არა ერთადერთი კომპონენტი ამისი. დღეს ძალიან ბევრგან შემხვდა სოციალურ ქსელში კითხვა, მაგალითად თუ გავდივარ ქვეყნიდან და ვბრუნდები, შემდეგ რა ხდება? ანუ 2 კვირა მივდივარ კარანტინში თუ როგორ არის? ანუ ეს ყველაზე მეტად აინტერესებს ალბათ ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის მონახულება ისევე როგორც ჩვენი ტურისტების გარეთ გასვლა უნდა იყოს მეტად კომფორტული და არ უნდა ატარებდეს რაღაც იძულებით ხასიათს და სწორედ ამას ვამბობ, რომ დაიხვეწება ეს მეთოდები, ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, მე არ მინდა გავასწრო მოვლენებს. ერთ-ერთი მეთოდი არის სწრაფი ტესტირება, შემდეგ უკვე ამას უნდა მოყვეს თვითონ სივრცეში, სასტუმროებში მეტი დისტანცირება, რომ რამე რომც დაუშვათ ცალკეული შემთხვევა რომც აღმოჩნდეს დაუშვათ ინფიცირების, რომ სწრაფად შევძლოთ მისი იზოლირება და პრევენცია გავრცელების, როგორც აქამდეც გაგვიკეთებია და აწიც გავაკეთებთ. ანუ მთელი რიგი ღონისძიებები იქნება ამაში ჩართული, მაგრამ ერთ-ერთი რა თქმა უნდა არის
ჯანდაცვის სისტემებს შორის თანამშრომლობა, გამომგზავნი ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის და მიმღები ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის, მათ შორის ტესტირება, მათ შორის ადრეული გამოვლენა, მათ შორის პრევენცია. აი, ამ თანამშრომლობაზე დაყრდნობით ჩვენ ვიქნებით მეტად უფრო დაცულები. ალბათ სადაზღვევო კომპანიებიც იტყვიან თავის სიტყვას, იმიტომ რომ როდესაც ჩდება რისკი, მის საფრთხეოდ ჩდება სადაზღვევო პროდუქტი და ბევრი სხვა მომენტი და დამზღვევი მექანიზმი იქნება ამოქმედებული. ამაზე მუშაობთ არა მხოლოდ ჩვენ, არამედ ყველა ქვეყანა მუშაობს. ზოგიერთმა ქვეყანამ უკვე დაიწყო რაღაცა ადგილობრივი თავისი ნაციონალური სტანდარტების გამოქვეყნება. ჩვენს გვაქვს ჩვენი ეროვნული სტანდარტები, მაგრამ მეტად მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს მაინც უფრო ფართე და უფრო აღიარებული. ჩვენ არ ველოდებით ამას, ჩვენ ეს პარალელურად მიმდინარეობს ეს პროცესი, ამასობაში მუშაობთ ქვეყნების ჯგუფთან, სადაც ჩვენ ვარაუდობთ, რომ ყველაზე უფრო სწრაფად ინტერესიც მაღალია და ყველაზე უფრო სწრაფად შეიძლება ჩვენ მივახციოთ ამ უსაფრთხო დერეფნის შესახებ შეთანხმებას. და მე არ მინდა გავუსწრო მოვლენებს და გაურბივართ ქვეყნების დასახელად. თუმცა შემიძლია მივანიშნო, რომ ინტერესი არის მაგალითად ისრაელიდან საკმაოდ დიდი და მათთან მუშაობთ. ინტერესი არის სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან და მათთანაც მუშაობთ. აუცილებელია, რომ იმ ქვეყნებშიც ეპიდემიოლოგიური ვითარებით უკვე უნდა მოხდეს გარდატეხა და კონდეთ ნორმალური სტატისტიკა ამ თვალსაზრისით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როდესაც ევროპული ქვეყნები უკვე ხსნიან ერთმანეთს შორის საზღვრებს, ბალტიისპირეთის ქვეყნებმა ერთმანეთთან საზღვრების გახსნის შესახებ განაცხადეს. დასავლეთ ევროპაში იგივე ტენდენციები არის, რომ ჩვენ ამ პროცესებში ვიყოთ ერთ-ერთი თანამონაწილე. თუნდაც მიმღები მხარე და ამისთვისაც ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო და ჩვენ ყველანი ყველაფერს ვაკეთებთ, რომ არ დავრჩეთ არც ერთი ასეთი პროცესის მიღმა და უფრო მეტიც დავასწროთ მოვლენებს და პირველი ქვეყანა ვიყოთ, ვინც არა მარტო განაცხადებს სურვილს, არამედ რეალურად მიიღებს ტურისტებს და მოემსახურებას. გვაინტერესებს, აი ჩვენი მოქალაქეები უკვე როდის შეძლებენ ფრეინებს და გვაინტერესებს ავიაკომპანიებზე, ვინც ოპერირებდა საქართველოში, იქნებიან თუ არა ისეთები კიდევ და ისეთი ავიაკომპანიები დაბალბიუჯეტიანი, განსაკუთრებით, რომელსაც საკმაოდ ბევრი მომხმარებელი ყავდა და ყველა ელოდება ამას. ნახავდით, რომ ჩვენი გეგმის ერთ-ერთი მიმართულება არის მათ შორის ავიაკომპანიებთანაც მუშაობა. ავიაკომპანიებისთვის უკვე ზოგიერთმა ორგანიზაციამ უსაფრთხოების სტანდარტები იგივე მაგალითად აიატამ გამოაქვეყნა, იკაო ამუშავებს ამ სტანდარტებს, ანუ მალე იქნება ეს სტანდარტები ცნობილი და ისინი მეტნაკლებად ამას გაუმკლავდებიან. რა თქმა უნდა, მეტი ასე ვთქვათ გამოწვევა შეხვდება დაბალბიუჯეტიან კომპანიებს, იმიტომ რომ უსაფრთხოების წესების დაცვა გარკვეულ რესურსთან არის დაკავშირებული. გარდა ამისა, როდესაც ჩვენ საუბრობთ უსაფრთხო ტურიზმზე, აქ მაინც ალბათ აქცენტი იქნება მაღალმხარჯველ კატეგორიაზე ტურისტების, ვინც ნაკლებად იყენებს დაბალბიუჯეტიან კომპანიებს, მაგრამ ჩვენთვის საქართველოსთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო დაბალბიუჯეტიანი კომპანიების მოზიდვა სხვა ეგრეთ წოდებული ლეგასი კომპანიებთან ერთად. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ვიზეერთან და ვიზეერი ამ დღეებში მოგცემს ჩვენ გარკვეული ქვეყნების short-lists, რომელ ქვეყნებთანაც მათაც მიაჩნიათ, რომ პერსპექტიულია პირველ ეტაპზე აღდგეს მიმოსვლა და ჩვენ დავეხმარებით და გვერდში დაუდგებით, აქამდეც ვეხმარებოდით დაბალბიუჯეტიან ავიამიმოსვლის განვითარებას და შემდგომშიც დავეხმარებით. ასევე Turkish Airlines-მა ამის წინათ გამოაქვეყნა ქვეყნების სიადასაც აპირებს, რომ ხო აღადგინოს ფრენა და საქართველოს არის ამ პირველ ოცეულში და მათთანაც ვიმუშავებთ, როგორ მივახციოთ ამ უსაფრთხო სტანდარტების დანერგვას. გვიკავშირდებიან და ვმუშაობთ იგივე სპარსეთის ყურის ქვეყნების კომპანიებთან, ავიაკომპანიებთან, ვინ ჩვენთან აქამდეც დაფრინავდა და ვარაუდობთ, რომ ძალიან სწრაფად აღადგენენ ისინი აქეთკენ ფრენებს. ამ პროცესს ჩვენ გავაგზავნებთ. რა თქმა უნდა, ჩვენი ეროვნული ადგილობრივი კომპანია აირზენა, რომელიც სხვა კომპანიებთან ერთად ძალიან გვეხმარებოდა და ფრენებს ასრულებდა ჩვენთან შეთანხმებით და ჩამოყავდა ჩვენი თანამემამულეები და 8000-ზე მეტი ჩვენი თანამემამულე ჩამოვიყვანეთ მათი დახმარებით. ისინიც ერთ-ერთი პირველები იქნებიან, ვინც რეგულარულ ფრენებს აღადგენენ და უკვე ორ
კონკრეტულ დანიშნულების ადგილზე გვაქვს საუბარი და მალე გახდება ცნობილი. თორნეთია, თქვენ ცნებარ თვით ქალბატონი ნინო წილოსანი უნდა შემოგვიერთდეთ ეს თქვენთან კიდევ გვაქვს კითხვები და რამდენიმე წუთში გავაგრძელოთ საუბარი. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გვერდება ღია ეთერში ღამემშვიდობის და მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დღეს თქვენ ესწრებოდით გეგმის პრეზენტაციას, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში შედგა, რამდენად დაეხმარება ეს ტურიზმის ინდუსტრიას და ტურიზმის ინდუსტრიის გეგმის განვითარებას. მოგესალმებით. დღეს ძალიან უნიშნულოვანესი გეგმის წარდგენა მოხდა, რომლის ერთი მთავარი მესიჯი იყო საქართველოს როგორც წარმატებული დანიშნულების ადგილი და სწორედ ეს სტრატეგია იქნება აღებული ტურიზმის, ასე ვთქვათ, შემდგომ სამუშაო გეგმად. ჩვენი ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯები პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლისას ყოველთვის გამოირჩეოდა განჭრეტადობით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქისთვის და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ალბათ ბიზნესისთვის, რათა მათ დროულად და სათანადო ინფორმაცია ჰქონდეთ, როგორ დაგეგმონ თავიანთი ბიზნესი. სწორედ დღეს წარმოდგენილი გეგმა მათ აძლევთ მკაფიო წარმოდგენას ხელისუფლების მხრიდან, როდის რა, ასე ვთქვათ, შეზღუდვების მოხსნა დაიგეგმება და ძალიან მიხარია, რომ 15 ივნისიდან შიდა ტურიზმი გაიხსნება, ხოლო 1 ივლისიდან საერთაშორისო ტურისტული, ასე ვთქვათ, ნაკადები. ეს უმნიშვნელოვანესი მესიჯი იყო ტურიზმის სფეროსთვის და არა მხოლოდ ეს, მთავრობის მიერ და ჩვენი ხელისუფლების მიერ გაჟღერებულ გეგმაში, წარმოდგენილ გეგმაში იყო უმნიშვნელოვანესი ფინანსური სუბსიდირება, ჯამში 200 მილიონი ლარის ოდენობით, რომელიც გარკვეულწილად მოხმარდება ტურისტულ სექტორში მომუშავე ბიზნესებისთვის ქონების გადასახადის გაუქმებას 2020 წლის მანძილზე, ამასთანავე მათი საშემოსავლო და მათთან დასაქმებული ადამიანების საშემოსავლო გადასახადის გადავადებას წლის ბოლომდე, გარკვეულწილად საერთო პროგრამის ნაწილში ჯდება 750 ლარის ოდენობის ხელფაზე საშემოსავლო გადასახადის შეღავათი და გაუქმება და ამასთანავე სხვადასხვა მიმართულებების და ტექნიკური თუ პროფესიული დახმარება, ასევე სხვა ფენებში მონაწილეობა და დახმარება და დაფინანსება, რომელიც უმნიშვნელოვანესია. ქალბატონო ნინო, ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ ქალბატონო ნინო, თქვენ იყავით USAID-თან ერთად ჩართული ტურიზმის კანონმდებლობის შექმნის პროცესში. ტურიზმი ერთ-ერთი სფეროა, რომელიც ყველაზე მეტად ზარალა პანდემიამ და ჩვენ გვჭირდება დროული რეაგირება, რომელსაც ახლა სტუდიაშიც ვსაუბრობთ. კანონმდებლობა რამდენად არის მორგებული დღევანდელ გამოწვევებს? კანონმდებლობა ფაქტია, რომ სათანადო, ასე ვთქვათ, ფონს ქმნის იმისთვის, რომ ტურიზმი განვითარდეს და განსაკუთრებით აღმასრულებელ ხელისუფლებაზე არის დიდი აქცენტი გადატანილი ამ კუთხით და ტურიზმის ადმინისტრაცია ძალიან ინტენსიურად მუშაობს. შედეგად ჩვენ გვაქვს ის, რომ ტურიზმი ერთ-ერთი მზარდი სექტორია ჩვენი ეკონომიკის, სწორედ ამიტომაც ერთ-ერთი ფაქტორი იყო პირველ ეტაპზე ტურიზმის წახალისების პროგრამის წარდგენა, თუმცა ამასთანავე ჩვენ გვინდა, რომ ახალმა კანონმდებლობამ კიდევ უფრო მეტად წაახალისოს და გამოკვეთოს ის უმნიშვნელოვანესი მიმართულებები, რომელზეც თუნდაც დღეს პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა. ეკოტურიზმი, აგროტურიზმი, ღვინის, დაცული ტერიტორიების, მთის კურორტების და უამრავი მიმართულება, რომელიც ფაქტიურად პირდაპირ ანუ წინააღმდეგობაში არ მოდის პანდემიის შესაბამის რეგულაციებთან და პირიქით საუკეთესო, ასე ვთქვათ, საშუალებას გვაძლევს, რომ კიდევ უფრო მეტად წავახალისოთ და ძალიან დროულად გავხსნათ, სწორედ აი ამ მიმართულებების გააქტიურება და კიდევ უფრო მეტად წახალისება და საკანონმდებლო მხარდაჭერა იქნება შესაძლებელი ჩვენს მიერ მომზადებული და ახლო მომავალში წარდგენილი კანონმდებლობით. ქალბატონო ნინო, გვაინტერესებს პარლამენტი რა ფორმით ჩაერთვება მარკეტინგულ კამპანიაში საქართველოს უსაფრთხო დანიშნულების ადგილი, ამ პირველ ეტაპზე კამპანიაში როგორ ჩაერთვებით თქვენ? ერთი რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნო არის ის, რომ პარლამენტი და ხელისუფლების ყველა შტო აქტიურად ვართ ჩართული, თითქმის მუდმივ მუშაობის რეჟიმში ვართ, როგორც პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლის, ასევე ნებისმიერი მთავრობის მიერ გაჟღერებული, ასე ვთქვათ, ინიციატივისას, რა თქმა უნდა, ჩვენი ჩართულობა იქნება ძალიან აქტიური, მათ შორის ამ გეგმების შემუშავებაში თითოეული ჩვენგანი მონაწილეობდით და მიხარია, რომ იმ გუნდს წარმოვადგენთ, რომელმაც ძალიან წარმატებით გაართვა და ართმევს თავს
პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლას და თავისთავად ეს შეუძლებელი იქნებოდა რომ რა საზოგადოების მხარდაჭერა და ასე ვთქვათ ერთად დგომა, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ მოდუნების საშუალებას ეს რა თქმა უნდა არ გვაძლევს და ის რეკომენდაციები რომელიც აუცილებელი იქნება უნდა დავიცვათ იმისთვის რომ ჩვენი ეკონომიკა დროულად გავხსნათ და ქვეყანა კიდევ ერთხელ დაასაბუთოს და ასე ვთქვათ გაამყაროს ის პოზიცია და ის მესიჯი რომელსაც ჩვენ ვაჟღერებთ და რომელიც რეალობაში შეესაბამება საქართველოს უსაფრთხო დანიშნულების ადგილი. ეს არის ის ადგილი, რომლის დაკავებასაც ჩვენ აუცილებლად შევძლებთ მსოფლიო რუკაზე ახალი მოცემულობიდან და ახალი უპირატესობებიდან გამომდინარე, რაზეც თავად ქალბატონმა ნათია მისაუბრა. მადლობა, წარმატებები, ნინო წილოსანი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი იყო. ღია ეთერის სტუმარი და ჩვენ გავაგზავნოთ ეკონომიკის მინისტრთან საუბარი. მინდა გკითხოთ დახმარებებზე, რომლებიც ასევე ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებს დღეს განუცხადეთ, მათ მიიღეს გარკვეული შეღავათები, ხო? მაგალითად, მარტსა და აპრილში ორ ეტაპად. და დღეს მოვისმინეთ, რომ მაგალითად 2020 წელს ქონების გადასახედიდან თავისუფლდებიან და ასევე მათ ესე ვთქვათ, სრულად გათავისუფლდება ბიზნესი და საშემოსავლო გადავადდება, ხო, კიდევ. ანუ რომ თქვათ, რა თანხის დაზოგვის საშუალებას მისცემს ეს ბიზნეს და როგორ შეუწყობს ხელს, რომ იმ ტემპს, რომელიც აღებული ჰქონდათ, ესე ვთქვათ, არ ჩამორჩენ. ხო, ჩვენ ამ რამოდენიმე ხნის წინ გავაკეთეთ პრეზენტაცია ანტიკრიზისული გეგმის მთლიანად ყველა სექტორისთვის, ქართული ეკონომიკისთვის, ყველა ტიპის ბიზნესისთვის და საკმაოდ სერიოზული შეღავათები გაუწიეთ ზოგადად ბიზნესს და ბევრი ახალი მხარდამჭერი მექანიზმი და ვერკეტი ავამოქმედეთ, იგივე თუნდაც პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში საკრედიტო საგარანტიო სქემა და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ განსაკუთრებულად ვეხმარებით ტურისტულ ინდუსტრიას. რატო ვეხმარებით? მაინდა-მაინც ტურისტულ ინდუსტრიას განსაკუთრებულად. იმიტომ რომ ეს საკმაოდ ძლიერი ინდუსტრია იყო ბოლო დრომდე და კვლავაც იქნება და მე დარწმუნებული ვარ რომ ამ გამოცდისგან და ამ კრიზისიდან ის უფრო გაძლიერებული გამოვა. ეს არის დიდი დამსაქმებელი ინდუსტრია, იმიტომ რომ ოფიციალურად 150,000-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს და იქ არის კიდევ თვითდასაქმებულები, რომლებიც ნაკლებად არიან იდენტიფიცირებულები და ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ადამიანებმა არ დაკარგონ ხელფასები, ამ ადამიანებმა არ დაკარგონ შემოსავლები. ეს არის ინდუსტრია, რომელიც არის გამწევი ძალა და ლოკომოტივი ბევრი სხვა სფეროსთვის. ვაჭრობა, ტრანსპორტი, ავიაცია, ყველაფერი ასე თუ ისე საზრდოობდა ამ ტურისტული ინდუსტრიის განვითარებით და ყველაზე სწრაფად განვითარებადი დარგი იყო ბოლო დრომდე და ჩვენი კლიანტთა პროდუქტის თითქმის 12%. გარდა ამისა, ეს არის ინდუსტრია, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდა. რეალურად ის დაზარალდა მანამ, სანამ საგანგებო ვითარება გამოცხადდებოდა და სანამ ჩვენ შეგნებულად გავაჩერებდით ეკონომიკურ აქტივობებს, იმისთვის რომ დაგვეცვა ჩვენი ჯანმრთელობა, ჩვენი მოსახლეობა. ეხლა მათ სჭირდება ჩვენი გვერდში დგომა. აქედან გამომდინარე, განსაკუთრებული სპეციფიური პაკეტი შევიმუშავეთ მათთვის. ქონების გადასახადი უკვე ითქვა და ქალბატონ ნინოც საუბრობდა ამაზე 2020 წლის ქონების გადასახადი მთლიანად მოეხსნებათ. საშემოსავლო გადასახადი ნაცვლად 4 თვის გადავადებისა წლის ბოლომდე გადაუვადდება და გარდა ამისა, როგორც ყველა სხვა დარგი ისინი სარგებლობენ აი საშემოსავლო გადასახადის შეღავათით 1500 ლარამდე ქონი ხელფასის მქონე ადამიანებზე. გარდა ამისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უმნიშვნელოვანესი ნაწილია ჩვენ დავასუბსიდირებთ საბანკო სესხის პროცენტის 80%-ს პრაქტიკულად თითქმის ყველა სასტუმროსთვის. სასტუმროების უდიდესი უმრავლესობა ხდება ამ კატეგორიაში, ვისაც წლიური ბრუნვა არა უმეტეს 20 მილიონი ლარისა ჰქონდათ, გარდა სულ ერთეულებისა, დიდი ბრენდირებული სასტუმროების, რომელიც ძლიერი სასტუმროები არიან და ქონების გადასახადის მოხსნაც მათთვის საკმაოდ კარგი სტიმულია, რომ დიდ ქონებას ფლობენ და დიდი გადასახადი ჰქონდათ დარიცხული. დანარჩენი ეს არის მცირე საშუალო და ესე ვთქვათ ზომის სასტუმროები, რომლებსაც ჩვენ პრაქტიკულად 6 თვის განმავლობაში უსუბსიდირებთ თითქმის სრულად ბანკის პროცენტს, იმიტომ რომ ჩვენ მათთან შეხვედრის დროს მოვისმინეთ და გავიგეთ მათი წუხილი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი წუხილი იყო, ეს არის პროცენტები ბანკის. შეიძლება ბანკმა გაუკეთა რესტრუქტურიზაცია, მაგრამ პროცენტებს მაინც არ იცხავდა. ეს თანხები, რომელსაც აღარ წაიღებენ ბანკები, იმიტომ რომ ჩვენ დავასუბსიდირებთ. უბრალოდ ჩვენ გადავიხდით მათვაგევრად იგივე ბანკებში. ეს თანხები, რომელსაც აღარ წაიღებს ბიუჯეტი გადასახადების სახით და ჩატოვებს იქ, მისცემს ამ ინდუსტრიას საშუალებას
არ შეამციროს დასაქმებულები, გადაიხადოს ხელფასები, გაისტუმროს დავალიანებები, იქნება ეს კომუნალური თუ მიმწოდებლების წინაშე არსებული ვალდებულებები, მოემზადოს გახსნისთვის. ბევრი დრო არ აქვს, უნდა სრულიად მოემზადონ გახსნისთვის, უნდა აღიჭურვონ, უნდა უსაფრთხოების წესები დანერგონ და ამაშიც დავეხმარებით. კიდევ ერთ რამეს ვიტყვი ამ დახმარების გეგმაზე, მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ამ შემთხვევაში არ შემოვიფარგლეთ მარტო სასტუმროებით, რომ ესე როგორც წესი, როდესაც საუბრობთ ტურიზმზე, პირველ რიგში სასტუმროებზე საუბრობთ, მაგრამ აქ არის ძალიან ბევრი სხვა ნაირფეროვანი, ესე ვთქვათ, ქვესექტორი. ჩვენ ასევე გაუწიეთ შეღავათი რესტორნებს და კაფეებს, ანუ კვების ობიექტებს, დიდი სექტორია და ისინი ჩავრთეთ საკრედიტო საგარანტიო სქემაში, რომ ჩვენ მაგათთან როცა გქონდა კომუნიკაცია და ყველასთან კომუნიკაცია გქონდა, მათ ისაუბრეს იმაზე, რომ ყველას დიდი დახმარება სჭირდებათ იმაში, რომ ბანკებმა მათ გადაუვადონ სესხები და მიცენ საშუალება ახალი სესხი აიღონ, რატომ? რომ შეივსონ თავის საბრუნავი სახსრები, გადაიხადონ ხელფასები, ისევ და მოემზადონ ამ ახალი გახსნის მომენტისთვის. ჩვენ ჩავრთეთ საკრედიტო საგარანტიო სქემაში, ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო თანაუზრუნველყოფად დაუდგება 30%-ში არსებული სესხის გადავადებისას და 90%-ში, ანუ თითქმის სრულად ახალი სესხის მოზიდვისას. ასევე დავეხმარეთ ტურისტულ კომპანიებს, რომელიც არის ჩვენი სახე საგარეო არენაზე, იმიტომ რომ ისინი იზიდავენ ტურისტებს, ისინი მონაწილეობენ ავიასერვისების გლობალური დაჯავშნის სისტემაში და მათ უსუბსიდირებთ საბანკო გარანტიების პროცენტს, ისინი გარანტიებს დებენ ხოლმე ამ დაჯავშნის სისტემაში. ასევე ცალკე პაკეტი გვაქვს მომზადებული გიდებისთვის. ძალიან საინტერესო და დიდი, ასე ვთქვათ, ჯგუფი არის მონაწილეები. ჯერ მათი იდენტიფიცირება უნდა მოხდეს, რთულია, რა თქმა უნდა, საუბარი და დახმარების კონკრეტული სქემის შემუშავება და შეთავაზება ისეთი სექტორისთვის, რომელიც არ არის ბოლომდე აღრიცხული, არ არის ბოლომდე იდენტიფიცირებული. ჩვენ გვესმის, რატომაც ხდებოდა ეს, ასე ვთქვათ, ვითარდებოდა ეს სექტორი და ჩვენი მხრიდან რაღაცა ისეთი ადმინისტრაციული წნეხის მოთხოვნა არ იყო, მაგრამ აი ეხლა ხო ჩანს, რომ როდესაც კრიზისი დგება და ჩვენ ჭირდება რომ ყავდეს აღრიცხული და ჭირდება რომ დავთვალოთ რა დახმარება სჭირდებათ, რა თქმა უნდა უმჯობესია ყოველთვის რომ ბიზნესი იყოს ბოლომდე ლეგალური, ინდმეწარმის სტატუსი ქონდეს, მიკრომეწარმის სტატუსი ქონდეს და თუნდაც გარკვეული გადასახადები ქონდეს გადასახდელი და ჩვენ ქვეყანა ვართ, რომელშიც ერთ-ერთი ყველაზე დაბალია ეს გადასახადები. მერე შემდგომში ეს გამოადგებათ, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით ამ სექტორის მოცულობა და ვიცით მათი იდენტიფიკაცია და მათი ხარისხის ფართო შეგვიძლია. მაგრამ დავეხმარებით მათაც და მათთანაც ვიმუშავებთ ამ მიმართულებით, მათ დასაქმებაზე განსაკუთრებით. მოაწესრიგებს კორონა, მაგრამ მაინც ბევრ ამასაც შეაფერხებს, იმიტომ რომ ეხლა როდესაც გისმენდით, მე გამახსენდა გასული წლის სექტემბერი, როდესაც თქვენ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი და მაშინ საუბრობდით პირდაპირ ავიამიმოსვლაზე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ახალი დაბრუნებული იყავით. ასევე საუბრობდით გასული წლის ტურისტულ შედეგებზე, რა მდგომარეობა ჰქონდა, უკეთეს ველოდით, მაგრამ მაშინდელმა პოლიტიკურმა პროცესებმა ვიცით რაც უკნა, ხო? ტურიზმს. რას ველოდებით წელს? აი ამ სამივე ეტაპის დასრულების შემდეგ, რა მოლოდინები გვაქვს? ალბათ გასული წლის შედეგებსაც არ უნდა ველოდოთ, ხო? თუ როგორ არის? გასული წლის შედეგები, მიუხედავად ყველა გამოწვევისა, რაც ჩვენ შევხვდა, რაც ჩვენ ტურისტულ ინდუსტრიაში შევხვდა, პოლიტიკური ტურბულენტობისა, რუსეთის პირდაპირ უსამართლო გადაწყვეტილებისა, როდესაც შეწყდა მიმოსვლა და ეს იყო დარტყმა ტურიზმისთვის, გასული წლის შედეგები მიუხედავად ყველაფრისა და ჩვენი დროული ჩარევის გამო იყო ძალიან პოზიტიური. 9,400,000 საერთაშორისო ვიზიტორი, 3,300,000,000 დოლარის შემოსავალი, თითქმის 12% ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის, საკმაოდ სწრაფი ზრდა. ანუ მიუხედავად ყველაფრისა, ისეთი ძლიერი არის ჩვენი ტურისტული ინდუსტრია, რომ წელსაც იანვარში და თებერვალში, როდესაც უკვე გლობალურად ვინვარებდა კორონავირუსი, ჯერ კიდევ ზრდის ტენდენციას გვიჩვენებდა ჩვენი ტურიზმი. რას უნდა ველოდოთ წელს? წელს უნდა ველოდოთ იმას, რომ ჩვენ, როგორც უკვე გითხარით, სოფლიოს გავაცნოთ ახალ სახეს საქართველოს ტურიზმის, ეს არის ძლიერი სექტორი, რომელიც უმკლავდება მათ შორის კორონავირუსსაც და შეიძინა უნიკალური გამოცდილება და საქართველო არის უსაფრთხო დანიშნულების ქვეყანა. ჩვენ მთელ ჩვენ მარკეტინგს გადავრთავთ ამაზე და ეხლა ამ ახალი იმიჯის გამტკიცებაზე ვიმუშავეთ. ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ ჩვენ ვიქნებით პირველი ქვეყანა, რომელიც მიიღებს მასობრივად ტურისტებს
უსაფრთხო კორიდორების და უსაფრთხოების ზომების დაცვით. ვიქნებით ქვეყანა, რომელიც აღადგენს ავიამიმოსვლას, აღადგენს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სახმელეთო მიმოსვლას რეგიონის შიგნით, რომ იგივე ჩვენი აჭარის შავი ზღვის კურორტები, გურიის შავი ზღვის კურორტები, სამეგრელოს კურორტები პირველ რიგში ელოდება ამ ქვეყნებიდან მომავალ სტუმრებს, ვინც ტრადიციულად სტუმრობდა და მე დიდი იმედი მაქვს, რომ აქაც ჩვენ მოვახერხებთ ამ უსაფრთხო დერეფტების შექმნას და ჩვენ ვიქნებით ქვეყანა, რომელიც თავისი ტურისტული სექტორის მონაწილეობით მოემზადება 2021 წელს, ისევ დავუბრუნდეთ აღმავალ ტრაექტორიას და არის საკმაოდ ესეთი პოზიტიური მოლოდინები, რაც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ არის გამტკიცებული, თუ კი წელს ჩვენ 4% გვექნება ვარდნა, მომავალ წელს ჩვენ შეგვიძლია რომ სულ მცირე 4% კონდის ზრდა, რაც არის ევროპული ქვეყნების დონის მოლოდინები და ეს ზრდა ვერ იქნება მიღწეული ტურიზმის წარმატების გარეშე და ამიტომაც ვდებთ ჩვენ ამდენ ძალისხმევას კონკრეტულად ტურიზმის ინდუსტრიის აღორძინებაში. ტურისტებს პირველ რიგში ველოდებით რეგიონიდან, ხო? მათ შორის რუსეთიდანაც. აი აქ როგორ იქნება, იმიტომ რომ თუნდაც დღეს ძალიან მძიმე ვითარება აქვს და კორონავირუსის შედეგად ათასობით ადამიანი არის დაინფიცირებული. როგორ მოხდება ამ უსაფრთხოების ნორმის დაცვა ასეთ შემთხვევაში? ჩვენ ერთნაირი სტანდარტები გვექნება და ერთგვაროვანი პრინციპებზე დაყრდნობილი უსაფრთხოების ნორმები ყველა ქვეყანასთან. შესაბამისად, ნებისმიერი ქვეყანა, ვინც ჩვენთან ერთად შეასრულებს იმ სტანდარტებს, რაც იქნება დაწესებული, ვინც გახდება სრულფასოვანი წევრი აი ამ უსაფრთხოების კორიდორის, შეძლებს ნებისმიერი, მათ შორის ჩვენი რეგიონის ქვეყანა, შეძლებს, რომ თავისი ტურისტები გამოაგზავნოს ჩვენთან. ჩვენ ერთნაირად მივესალმებით აზერბაიჯანელ ტურისტებს, სომხეთიდან მომავალ ტურისტებს, თურქეთიდან მომავალ ტურისტებს და რუსეთიდან მომავალ ტურისტებსაც იქ, სადაც საუბარია რეგიონზე. რა თქმა უნდა, მუშაობთ ევროპასთან, რა თქმა უნდა, მუშაობთ აზიის ქვეყნებთან. მე დავასახელე რამოდენიმე ქვეყანა, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში მოლოდინი არის, რომ სახმელეთო მიმოსვლის აღდგენასთან ერთად ჩვენი ტრადიციული ბაზრები, ჩვენი ტრადიციული მიმართულებები და ვიზიტორები ჩვენი რეგიონიდან ჩვენთან ჩამოვლენ და არ აქვს მნიშვნელობა რომელი ქვეყნიდან მოხდება ეს, თავარია რომ უსაფრთხოების ნორმები იყოს დაცული და ჩვენ ყოველთვის მივესალმებით ნებისმიერი ქვეყნიდან მომავალ ტურისტს და შარშანაც კი, როდესაც შეწყდა ავიამიმოსვლა რუსეთთან, ყოველთვის ვამბობდით, რომ მივესალმებით რუსეთიდან მომავალ ტურისტებს ვახვედრებთ უსაფრთხო გარემოს. მაშინ ჩვენ საუბრობდით პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, უსაფრთხოებაზე, ჩვენ საუბრობდით კრიმინალისგან დაცლილ ქვეყანაზე, ფიზიკურ უსაფრთხოებაზე, დღეს ჩვენ საუბრობთ ინფექციისგან უსაფრთხოებაზე, ეპიდემიოლოგიურ უსაფრთხოებაზე. ხალბატონ ნათია, ერთი მტკივნეული კითხვა მაქვს, აი სალონებთან დაკავშირებით. ძალიან გვაწუხებს ეს პრობლემა. მართლა ძალიან მტკივნეულია, ჩვენთვის ხომ არ დაჩქარდება, ხომ არ იგეგმება აი ამ გახსნას. იცით რა არის, მე არ გამოვრიცხავ, რომ დაჩქარდეს, ისევე როგორც როდესაც ჩვენ ვაცხადებდით ეკონომიკის გახსნის გეგმას და ვამბობდით, რომ ეტაპებს შორის როგორც წესი ორკვირიანი ვადა იქნება, მაგრამ დავაკვირდებით ეპიდემიოლოგიურ ვითარებას, ჩვენ ახლა მაგალითად დღეს გამოვაცხადეთ, რომ დავინახეთ შესაძლებლობა, რომ დავაჩქაროთ გარკვეული ეტაპები და მომავალ კვირაში უკვე ყველა ტიპის ინდუსტრია აღდგება, პრაქტიკულად თითქმის ყველა ტიპის ვაჭრობა აღდგება გარდა გარკვეული გამონაკლისებისა, ანუ ვაჩქარებთ ჩვენ ამას. აქედან გამომდინარე, ვაჩქაროთ ხალბატონ ნათია, იმიტომ რომ რაც გადაცემა დაიწყო 10 ჯერ მაინც ხალბატონებო, გეთახმებით, აბსოლუტურად და გარდა იმისა, რომ ეს გახდა უკვე ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც ასე თუ ისე საჯარო სივრცეში ვტრიალებთ, გარდა ამისა, ეს არის ისეთი სფერო, რომელიც ასაქმებს ძალიან ბევრ ადამიანს. ეს არის მცირე ბიზნესის სფერო. სხვათა შორის ახალი რეგულაციების დაწესება იცით რა არის? ყველაფერს საბოლოო ჯამში განაპირობებს მოთხოვნა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი გაზვირება ჩვენ ამ ხრივ არ გვემუქრება, რა თქმა უნდა, ეს არის დამატებითი ხარჯი, ეს არის დამატებითი ტვირთი, მაგრამ ისევ და ისევ იმისთვის გაწეული ხარჯი, რომ სწორედ იმ სალონს სტუმრობდეთ მე და თქვენ. სწორედ იმ მაღაზიაში შევიდეთ და არა სხვა მაღაზიაში, სადაც ვერ დავინახავთ წესების დაცვას. ეს არის ის გზა, რითიც ნებისმიერი ობიექტი, ნებისმიერი ბიზნესი შეინარჩუნებს კონკურენტუნარიანობას. თუ ჩვენ აქამდე ვარჩევდით რაღაცა სხვა კრიტერიუმით დაუშვათ, ფასით, ახლო მდებარე არის ესა თუ ის ობიექტი თუ არა რაღაცა დაუშვათ ასორტიმენტით, ეხლა კიდევ ერთი კრიტერიუმი დაემატება ჩვენთვის მომხარებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის უსაფრთხოების წესები. ასე რომ ყველა ობიექტს უღირს
ამ წესების დაცვა, მით უფრო რომ არ არის აქ რაიმე ისეთი განსაკუთრებული და მიუღწევი. იმედია ყველა დაიცავს ამ ვიდეო წესს. დაგემშვიდობებით თქვენთან ერთად შევაჯამებ მე გაგაცემს ამ ნაწილში ინტერაქტივს. შემდეგი შინაარსის კითხვა გქონდა, მოგწონთ თუ არა ტურიზმის დაჩქარებული ამუშავების გეგმა. დიახ ამბობს, ვინც მიიღო ინტერაქტივში მონაწილეობა, 76.4%, 23.6% ამბობს, რომ არა. მე მინდა მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ძალიან ისეთი კარგი გეგმა, ძლიერი და კარგად მომზადებული, აბსოლუტურად გათვლილი თითოეულ ნიუანსში, მინდა გარკვეული ადვოკატირება ახლა იმ 23%-ისაც გავაკეთო, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი სიფრთხილით ეკიდებიან, მე ვფიქრობ, რომ ეს არის პასუხისმგებლობისგან გამომდინარე, იმიტომ რომ მართლაც არ არის ჯერ ერთგვაროვანი ვითარება ეპიდემიოლოგიური და ძალიან კარგია, რომ ჩვენი საზოგადოება ამას ეკიდება ძალიან, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობით. მე მინდა დავარწმუნო ის 23%, ვინც მაინც სიფრთხილით ეკიდება ახლა ამ ვითარებას, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ტურიზმის გახსნა არა მხოლოდ ჩვენი ეკონომიკისთვის იყოს მიმზიდველი და აუცილებელი და არა ეკონომიკური რაციონალობით ნაკარდახევი არის, არამედ ეს არის სრულიად დაყნობილი ახალ რეალობაზე, ჩვენ მოსახლეობაზე ზრუნვაზე და მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვის ამოცანიდან გამომდინარეობს. ყველა უსაფრთხოების ნორმა იქნება დაცული. სხვაგვარად ჩვენ უბრალოდ ამას არც განვაცხადებდით და არც დაგპირდებოდით. არმატებები. აველოდოთ ტურისტებს და ტურიზმის განვითარებას. რა თქმა უნდა, ეკონომიკის მინისტრი ნათია თუნავა იყო ღია ეთერის სტუმარი, რეკლამის შემდეგ უკვე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე შემოგვერთება, მალე დავბრუნდებით. უყურებთ ღია ეთერს, დავბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის დასკვნითი ნაწილით და როგორც დავაანონსეთ, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ღვთისიაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს და მადლობა მოწვევისთვის, რა თქმა უნდა. ბატონო ალექსანდრე, ტურიზმის ამოქმედების ანტიკრიზისულ გეგმაში არის კონკრეტული პუნქტი. ქვეყნებს შორის უსაფრთხო დერეფნის შექმნა, რაზე ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ეკონომიკის მინისტრთანაც ვისაუბრეთ. რა ფორმით ჩაერთვება აი ამ პროცესში საგარეო უწყება? რა თქმა უნდა, ჩვენ პირდაპირ ფორმით ჩავერთვებით, ყოველთვის ჩართული ვიყავით ჩვენ ამ პროცესში, ჩვენს კოლეგებთან ერთად. ძალიან აქტიურად მუშაობდით ყოველთვის ჩვენ ეკონომიკის სამინისტროსთან და ტურიზმის დეპარტამენტთან და ერთად ვახორციელებდით იმ გეგმას, რომელიც მანამდეც იყო და რა თქმა უნდა, ეხლაც ერთად განვახორციელებთ ამ გეგმას. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია მე თქვენს ეთერში სხვა მედიის საშუალებებითაც, რომ საელჩოებს აქვთ კონკრეტული დავალება მიცემული, ეს დავალება მანამდეც ჰქონდათ, როგორც მოგიხსენებათ, ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია ძალიან აქტიურად ვახორციელებთ ეკონომიკური მიმართულებით საქმიანობას საელჩოების მეშვეობით და ერთ-ერთი მათი საქმიანობა, რა თქმა უნდა, იყო ქვეყნის პოპულარიზაცია და რა თქმა უნდა, ტურისტების მოზიდვა. ამ შემთხვევაშიც ჩვენ ძალიან აქტიურად ჩავერთვებით ამ პროცესში და ბატონო ალექსანდრე, დღეს შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, რომელი ქვეყნები შეიძლება აღმოჩნდეს უსაფრთხო სიაში და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს აღნიშნული ქვეყნები. პირველ რიგში მე მინდა ხაზი გაუსვა და სიხარულით აღვნიშნო, რომ ალბათ ერთ-ერთი უპირველესი ქვეყანა ამ უსაფრთხო ქვეყნების სიაში იქნება საქართველო, იმიტომ რომ როგორც თქვენ ყველანი ხედავთ, ძალიან კარგი შედეგები გვაქვს ამ კუთხით, ანუ პანდემიასთან ბრძოლის მიმართულებით. ძალიან დაბალი მაჩვენებელი გვაქვს, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტურისტების მოზიდვის კუთხით. მე მინდა კიდევ ხაზი გავუსვა იმ გარემოებას, რომ ჩვენ არ გაგვიჩერებია მუშაობა, როგორც თქვენ მოგეხსენებათ, მუდმივად მუშაობდით და პანდემიის პროცესშიც, როდესაც ამ პანდემიას ვებრძოდით, ამ იანვრიდან მოყოლებული იმ პროცესში, როდესაც ჩვენ ამ ზომებს, ესე იგი, მიმართავდით, რომ ნაკლები ინფიცირებული ყოლოდა ქვეყანაში, ჩვენ ასევე ვაგრძელებდით მუშაობას ეკონომიკური მიმართულებით სხვადასხვა პარტნიორ ქვეყანასთან. ეს იყო როგორც ტურიზმის მიმართულებით, ასევე თქვათ ვაჭრობის და ეკონომიკური მიმართულებით. რა თქმა უნდა, ძალიან ძნელი იყო და ძალიან ძნელია, რომ ისაუბრო
სხვადასხვა ქვეყანას ტურიზმთან მიმართებაში, როდესაც ესეთი გლობალური პანდემია არის მთელ მსოფლიოში, თუმცა ჩვენი მუშაობა გამოიხატებოდა შემდეგში ჩვენ იანვრიდან მოყოლებული ყოველდღიურ რეჟიმში ვაგროვებთ ინფორმაციას სხვადასხვა ქვეყანაში, დეტალურ ინფორმაციას ტრანსპორტთან მიმართებაში, ტურიზმთან მიმართებაში, იმ ზომებთან მიმართებაში, რომლებიც სხვადასხვა ქვეყანაში არის შემოღებული, იმ გეგმებთან დაკავშირებით, რომლებიც მათ აქვთ ამ პანდემიასთან ბრძოლასთან მიმართებაში და ასევე რომ დამთავრდება ეს პანდემია და post-covid-ს რასაც ეძახიან, შემდეგ როგორი გეგმები აქვს. ჩვენ ამას ყოველდღიურ რეჟიმში ვაგროვებდით, ვაკეთებდით შესაბამის ანალიტიკურ მასალებს, სხვადასხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა და სხვადასხვა სექტორებში და ვაწვდით ჩვენ პარტნიორებს, რამაც საშუალება ჩვენ მოგცა ყველას, რომ შესაბამის გეგმაზე გვემუშავა და ჩვენ ამ გეგმაზე საკმაოდ დიდი ხანია ვმუშაობთ. უბრალოდ ყველაფერს აქვს თავის დრო და მომენტი. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, თუ ჩვენი პარტნიორები არ მოინდომებენ და არ გახსნიან, ასე ვთქვათ, თავიანთ ბაზარს, მარტო საქართველოს რო გადაწყვეტას ამის გაკეთება, ნაკლებად შედეგიანი იქნება. ამიტომ ზუსტად ჩვენ ვემზადებოდით ამ ყველაფრისთვის, ვაკეთებდით ამ გეგმას ნელ-ნელა და შესაბამისად უკვე ვართ მზად იმისთვის, რომ ხომალა განვაცხადოთ, რომ ჩვენ ქვეყანას აქვს გარკვეული ხედვა და მონახაზი და გეგმა ამასთან მიმართებაში და უახლოეს მომავალში ჩვენ დავიწყებთ ამაზე მუშაობა. საელჩოები ისევ გააგრძელებენ აქტიურად სარეკლამო კამპანიას ქვეყნის და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება post-covid-ის პერიოდში, რომ ჩვენს პარტნიორებს დავანახოთ ის შესაძლებლობები, რაც იქნება ჩვენს ქვეყანას და ეს ალბათ იქნება ახალი და ძალიან განსხვავებული მიმართულებები, დამატებით იმ მიმართულებებზე, რომლებიც უკვე გვაქვს ჩვენ. დღეს ძალიან ბევრჯერ აღენიშნა მედიის საშუალებით პრემიერ-მინისტრმაც გააჟღერა ამის შესახებ, ქალბატონმა ნართიამაც ეკონომიკის მინისტრმაც თავის პრეზენტაციაში, რომ არის ახალი პროდუქტები, რომელიც ძალიან კარგად შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენ პარტნიორებს. რაც შეეხება ქვეყნებს, რაც თქვენ მეკითხეთ და ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნები, რომ ქვეყნებზე ამბობდით. დავასრულოთ და შემდეგ მარიამს აქვს კითხვა. ქვეყნებთან დაკავშირებით მე შემიძლია გითხრათ მაგალითად უკვე ბოლო ერთი თვის განმავლობაში ჩვენ ძალიან აქტიურად როგორც საგარეო საქმეთა სამინისტრო ჩვენს კოლეგებს ვესაუბრებით, ეს არის ონლაინ ჩართვები და სატელეფონო ჩართვები, ჩვენ არ ვაჩერებთ ჩვენ საქმიანობას, ჩვენი საქმიანობა ისე გრძელდება როგორც მანამდე ქონდა, ესე ვთქვათ და ამ საუბრების დროს რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის კოვიდთან ბრძოლა, ამ პანდემიასთან ბრძოლა და ყველა ჩვენი პარტნიორი და ჩვენი მეგობარი გვეკითხება და აინტერესებთ მათ როგორ ახერხებს საქართველოს რომ ესე კარგად უმკლავდება ამ პანდემიას და ამ ვირუსს და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე როდესაც არის საუბარი იმაზე როგორ ვახერხებთ ყოველთვის არის კითხვა როდის აპირებთ რომ გახსნათ ქვეყანა და აპირებთ თუ არა რომ ახლოს მომავალში მიიღოთ თქვენ სტუმრები, ვიზიტორები და ტურისტები და რა თქმა უნდა მათი მხრიდან მოდის ეს ინტერესი და ესეთი ქვეყნები საკმაოდ რაოდენობის არის რომლებიც უკვე აფიქსირებენ თავის ინტერესს იქიდან გამომდინარე ისევ და ისევ რომ ჩვენ ძალიან წარმატებულად ვახორციელებთ პანდემიასთან ბრძოლას აფიქსირებენ თავის ინტერესს რომ მათ აქვთ სურვილი საქართველოსთან დაიწყონ დიალოგი ამ ბატონო ალექსანდრე საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი რომელმაც შეწყვიტა ფრენები ჩინეთთან, ირანთან, იტალიასთან. აი დღეს ეს ქვეყნები თუ ითვლება უსაფრთხო ქვეყნებად, აი თქვენ როგორ ფიქრობთ? და თუ გადის აი ამ უსაფრთხო ქვეყნების კატეგორიაში? დღეს ჯერჯერობით კიდევ არის მძიმე სიტუაცია ჩვენს ფართო რეგიონში, ჩვენს ამეზობლოში და რა თქმა უნდა ასევე ევროპაშიც. კლება არის, მნიშვნელოვანი კლება არის, თუმცა ინფიცირებულების რაოდენობა მაინც მაღალი არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯერჯერობით არის მაღალი რისკი, თუმცა მედი გვაქვს რომ იმ პერიოდისთვის, როდესაც დაგეგმილი გვაქვს ჩვენი ტურისტული, ესე ვთქვათ, სეზონის დაწყება, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, უკვე ისეთი მნიშვნელოვანი კლება იქნება, რომ შესაძლებელი იქნება გარკვეული ქვეყნებიდან, გარკვეული კატეგორიის და რაოდენობის ტურისტები მივიღოთ ჩვენს ქვეყანაში. ბატონო ალექსანდრე, საინტერესოა როგორ ჩაერთვებით თქვენ დიპლომატები კამპანიაში, რომ საქართველოს გახდეს უსაფრთხო დანიშნულების ადგილი. ახალი იმიჯი უნდა შეიძინოს ქვეყანამ და ბუნებრივია დიპლომატების დახმარება და ამ პროცესში ჩართვა ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე უნდა გკითხოთ მოსახლეობას როგორ დაარწმუნებს ხელისუფლება, რომ გახსნა საზღვრების და ტურისტების ქვეყანაში შემოშვება არის უსაფრთხო.
მადლობა კითხვისთვის. Რა თქმა უნდა, როგორც აღვნიშნეთ, ჩვენ ძალიან აქტიურად ჩავერთვებით. მინდა ვთქვა, რომ დღეს არის საქართველოს უსაფრთხო ქვეყანა და შესაბამისი იმიჯიც აქვს უსაფრთხო ქვეყნის. ამასთან დაკავშირებით თქვენ ალბათ თვალყურს ადევნებდით, რომ ძალიან ბევრი ქვეყნის მედია საშუალებებით სტატიებს უძღვნიდნენ, გადაცემებს უძღვნიდნენ საქართველოს და ამასთან დაკავშირებით, რომ საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა, იცის ძალიან ბევრ ქვეყანაში ამ ქვეყნების მოსახლეობამ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ტრენდს გავაგრძელებთ. ჩვენ ტურიზმის დეპარტამენტთან ერთად შემუშავებული გვაქვს უკვე დოკუმენტი, რომელსაც ქვია რატომ საქართველო ისევ და ისევ პოსტ-კოვიდის პერიოდში და იქ გვაქვს გაწერილი თეზისები, რატომ უნდა ესტუმროს ტურისტი საქართველოს. მათ შორის არის იქ საუბარი უსაფრთხოების კუთხითაც, იმ ზომებზე, რომლებიც უკვე გაატარა მთავრობამ, სახელმწიფომ ამ მიმართულებით და რაც გვაქვს მომავალში დაგეგმილი. შესაბამისად, ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა იქნება, რომ მომხმარებლამდე, ტურისტებამდე მივიტანოთ ეს ინფორმაცია და მოვიზიდოთ ეს ადამიანები ჩვენ ქვეყანაში. ბატონო ალექსანდრე, მომდევნო თემა, რასაც მინდა შევეხო, ეს არის ლუგარის ლაბორატორია, რომლის წინააღმდეგაც დეზინფორმაცია ვრცელდება და ეს არ არის პირველი შემთხვევა, მაგალითად რუსეთი, ჩინეთი ამ მიმართულებით გამოირჩევიან, ხო? რა შეგვიძლია ამ მიმართულებით ახლა ჩვენ დღეს ვთქვათ? რას ემსახურება აი ამ ვითარებაში ეს კამპანია, რომელიც წამოწყებულია, უბრალოდ რომელიც გრძელდება? დიახ, თუ დავაკვირდებით, ძალიან აქტიური კამპანია არის. კონკრეტულად საქართველოს ლუგარის ცენტრალ მიმართებაში. თქვენ იცით, რომ მე რამოდენიმე დღის წინ მქონდა ჩინეთის ელჩთან შეხვედრა და საუბრის დროს ზუსტად ამაზე ქონდა ჩვენ საუბარი და ჩვენ ხაზი გავუსვით იმას და ეხლა შემიძლია გავიმეორო ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება და ჩვენი პოზიციაც. რა თქმა უნდა, ამ ქვეყანას აღიზიანებს ჩვენი ქვეყნის ყველანაირი წარმატება. მათ შორის ეს დიდი წარმატება, რომელიც ჩვენ ვირუსთან დაკავშირებით მივაღწიეთ და გვაქვს ძალიან ესეთი კარგი შედეგები. და რა თქმა უნდა, მისი მიზანი არის, რომ ესეთი წარმატებული ქვეყანა სამეზობლოში. თუმცა მანამდეც იყო ალბათ დამეთანხმებით, ხო? როგორც უკვე აღნიშნე ამ მიმართულებით, ანუ ლუგარის ლაბორატორიის კონტექსტში, ხო? იგივე ამაზე ისაუბრა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილემ ჯორჯ კეინტმა და საგარეო უწყების წარმომადგენლებს მადლობაც კი გადაუხადა დროული პასუხისთვის და ოპონირებისთვის. დიახ, იყო ესეთი შემთხვევები, ბევრი იყო ეს შემთხვევები, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ მათი მცდელობა არის ის, რომ ეს დიდი წარმატება, რომელიც აქვს ქვეყანას და მე მინდა ხაზი გავუსვა ერთ რაღაცას, რომ ლუგარის მსგავსი ლაბორატორიები დამოუკიდებლობის მოპოვების და დაბრუნების შემდეგ ლუგარის მსგავსი ლაბორატორიების ესე იგი შექმნა იმ ბაზაზე, რომელიც საბჭოთა კავშირის შემდეგ დარჩათ ქვეყნებს, ძალიან ბევრ ქვეყანაში დაიწყო, მათ შორის რუსეთშიც იყო, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები ეხმარებოდათ, ასევე ამ ესეთი ცენტრების გაძლიერებაში და ჩამოყალიბებაში იყო ჩვენ სამეზობლოში, სომხეთში, მაგალითად უკრაინაში, იყო ისე ასევე ყაზახეთში. ყველა ესეთ ლაბორატორიაში არიან შესულები, თქვათ რუსები, ანუ მათი კონტროლის ქვეშ ხდება ის ცდები და ის პროცესები, რომლებიც არის ამ ლაბორატორიაში. მხოლოდ და მხოლოდ საქართველო არის დარჩენილი, სადაც წვდომა არა. აქ თქვათ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვთხოვეთ მათ ჩამოსვლა დაუპატიჟეთ, შეთავაზებები ბევრი იყო, ისინი არ გვესტუმრენ, მათი წვდომის არეალში არ არის ეს ლაბორატორია და პირადად ჩემი აზრია, იმიტომაც არის ეს ლაბორატორია წარმატებული, რომ მათი ჩარევის გარეშე ხდება იქ ის პროცესები და ის კვლევები, რომლებიც მიმდინარეობს. ზუსტად ეს მომენტი არის გამაღიზიანებელი მათთვის, რომ აი ის კონკრეტული ლაბორატორია, სადაც თვითონ არა აქვს წვდომა, ესეთი წარმატებულია და კონკრეტულად ამ კოვიდის ბრძოლის ესე ვთქვათ პერიოდში გამოჩნდა რა დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთ ლაბორატორიას და ბატონო ალექსანდრე უძღვის ამაში. არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ რეგიონის მასშტაბით. კიდევ ერთ რაღაცას მინდა რომ ხაზი გავუსვა. მე მინდა გითხრათ, რომ როდესაც ჩინეთში ეს პროცესი დაიწყო, ჩვენ თხოვეთ ჩინურ მხარეს, რომ ჩვენ დაავადებათა კონტროლთან ესე იგი რაღაც კომუნიკაცია მოხდარიყო იმ ჩინელი ექიმების და იმ სამსახურების, რომლებიც უკვე ჩართულები იყვნენ პრევენციასთან დაკავშირებით და მკურნალობასთან დაკავშირებით და იქიდან მოყოლებული, იანვრიდან მოყოლებული ჩვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ჩინურ მხარესთან არის ძალიან აქტიურ კონტაქტზე, აქტიურად ცვლიან ინფორმაციას ერთმანეთთან და ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობს. და არა მარტო ჩინურ მხარესთან, რეგიონის მასშტაბით და ევროპის მასშტაბით ჩვენი დაავადებათა კონტროლის ცენტრი და ლუგარის ცენტრი ძალიან ბევრ კარგ, ესე ვთქვათ, არჩევებს აძლევს თავის ბატონო ალექსანდრე თქვენ ალბათ თვალყურს ადევნებთ, როგორი მოწინავე არის ჩვენი ცენტრი და როგორ ესე ვთქვათ შესანიშნავად მუშაობენ
როგორი ძლიერი სპეციალისტები ყავს და რა თქმა უნდა ეს აღიზიანებს ამ ქვეყანას და რა თქმა უნდა ყველანაირად ცდილობს რომ დააკნინოს და ასე ვთქვათ მისი მნიშვნელობა შელახოს და ბატონო ალექსანდრე, ჩინეთიც აყვა ერთგვარად დეზინფორმაციას. თქვენ გქონდათ ჩინეთის ელჩთან შეხვედრა და გვაინტერესებს რა ხდებოდა დახურულ კარტს მიღმა. რომ მოგვიყვეთ დეტალები თუ შეგიძლიათ. მე შემიძლია ძირითადი მონახაზი გითხრათ, ჩვენ გქონდა შეხვედრა, ვისაუბრეთ, გავცვალეთ ინფორმაცია, შეხვედრის მიზანი რა თქმა უნდა იყო ის სწორი ინფორმაციის მოდმიწოდება ჩინური მხარისთვის, რომელიც რეალობას წარმოადგენს და არ არის მოგონილი ამბავი, როგორც რუსები ცდილობენ რომ წარმოაჩინონ და რა თქმა უნდა ჩინურმა მხარემ ეს ყველაფერი მიიღო. შეხვედრის დროს მათ აღნიშნეს, რომ მნიშვნელობა ძალიან დიდი აქვს ამ ცენტრს დაავადება კონტროლის ცენტრს და რა თქმა უნდა ლუგარის ლაბორატორიას COVID-თან ბრძოლაში, რა თქმა უნდა ჩვენ საუბარი იმაზეც გქონდა, როგორ კარგად თანამშრომლობენ ქართველი და ჩინელი ეპიდემიოლოგები ამ პერიოდში და შესაბამისად ჩინურმა მხარემ ხაზგასმით აღნიშნა, რომ ის ემიჯნება მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას და არის სამწუხარო, როდესაც არასწორი ინტერპრეტაციით ხდება რაღაც ინფორმაციის გავრცელება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ღვთისიაშვილი პასუხობდა ღია ეთერის შეკითხვებს. დღევანდელი დღე დასასრულს უახლოვდება. მე კიდევ ერთხელ გეტყვით ჩვენი ინტერაქტივის შედეგებს, რომელიც თან ერთად ჩვენს გადაცემას. მოგწონთ თუ არა ტურიზმის დაჩქარებული ამუშავების გეგმა. 76.8% ამბობს დიახ, 23.2% ამბობს არას. აი ასეთია შედეგები და გადაცემის ბოლოს რა შეგვიძლია ვთქვათ? შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ დროისთვის 615 ინფიცირებული ყავს ქვეყანაში. ინფიცირებულთა რაოდენობა ნელი ტემპით იზრდება, რაც გვაძლევს საიმედო შედეგს. მათ შორის გამოჯამრთელებული ყავს 275. რამხელა წარმატება. ძალიან მაგარი შედეგია, ეს პოზიტიური ინფორმაციით დავასრულოთ დღევანდელი. პოზიტიური იყო ის სიახლეებიც, რომლებიც ტურიზმის განვითარებასთან დაკავშირებით მოვისმინეთ. და იმედი ეს გეგმები განხორციელდება ყველაფერი უახლოეს მომავალში. თქვენი რეაქციიდან და ქალბატონი მინისტრის რეაქციიდან თუ იმსჯელებთ, მაინც სალონები არის მთავარი თემა, როდის მოახერხებთ რომ ერთ-ერთი მთავარი თემა ნამდვილად არის და ველოდებით ამ დღეს, როდის გაიხსნება სალონები. ხო. ელენე, განსაკუთრებული მადლობა შენ, რომ ეს დებიუტი იყო შენი, ჩვენ ერთად კიდევ ბევრჯერ შევხვდებით ჩვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა, მარიამსაც მადლობა, რომელიც ასევე შემოგვერთება ღია ეთერის შემდეგ გადაცემებში. დამშვიდობთ მაყურებელს, ვისარგებლოთ რა თქმა უნდა შემთხვევით და წინ იმედის კვირა გელოდებათ, კვირას საღამოს 9 საათზე ძალიან საინტერესო რეპორტაჟებს გიმზადებთ, მაგალითად მარიამს აქვს ძალიან კარგი ექსკლუზივი, გითხარი 2 სიტყვით და იმედის კვირაში მაყურებელი უფრო ახლოს გაიცნობს თურქეთის ელჩს, რომელიც არის ძალიან საინტერესო პიროვნება. მე ის გავიცანი, როცა საქართველოში ჩამოვიდა და მას შემდეგ სულ მქონდა სურვილი, რომ უფრო დეტალურად მომეყოლა მაყურებლისთვის მასზე და ეს დროც დადგა. ექსკლუზიური რეპორტაჟი თურქეთის ელჩზე, რომელიც საქართველოში მუშაობს და მოღვაწეობს. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, ასეთი იყო ღია ეთერი. საინფორმაციო სამსახური ხვალ დილის 8 საათიდან, რა თქმა უნდა, საათში ერთხელ მოგაწვდით ყველა სიახლეს. ნახვამდის.